გამარჯობა, მე სოფია ვარ. 26 მარტს საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაღალ მთაში მოსალოდნელია ძლიერი ნისლი და თოვლი. ყველაზე მაღალი ტემპერატურა +19 გრადუსი რუსთავში დაფიქსირდება, ხოლო ყველაზე დაბალი ტემპერატურა +5 გრადუსი გუდაურშია მოსალოდნელი. რაც შეეხება ამინდს ქალაქების მიხედვით, პროგნოზი ასეთია: სოხუმი +16 გრადუსი, ზუგდიდი +15 გრადუსი, მესტია +14 გრადუსი, ფოთი +14 გრადუსი, ბათუმი +14 გრადუსი, ოზურგეთი +15 გრადუსი, ქუთაისი +16 გრადუსი, ბორჯომი +18 გრადუსი, ბაქურიანი +9 გრადუსი, ცხინვალი +14 გრადუსი, გორი +15 გრადუსი, გუდაური +5 გრადუსი, თელავი +15 გრადუსი, რუსთავი +19 გრადუსი, თბილისი +16 გრადუსი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.